გამ გადაუღე რა ვიდეო რა. გადაუღე. ვიზიანძრებს ბიჭო. რა ვიზია. ბიჭო ესე არა სა. უარ გადაუღს ეგ ჩემი დედაოტი. აუ რა ზუბე რა. მე შენი რა იყო ტაქტიკა. ვიზიანძრებს. ნო. ვიგიდა. ზეგან რა იკლო. აუ მაგარი ცელქია. აუ რა კაცო. და უკვე ნახო იქნება რა მილია. აუ დამე ცელქი. ჩურ. მალე მე რა თავებს ამის დედაში აი საიდან გამოაძვრინა? რა ისა? ეს ქაღაცებს აკეთებ და სულ. ანძრებდა? ო ბიჭო, აი არ უარი. ეოსება. აუ ამ ნახე რა გოგოა ჩემი. სათანადო. იმას ახაც. აუ. დაწვა რა უხურებს. და რა რა მოჩავ. რაკ ვიდეო აქ ამოდი აქ არ ამოვიდეს და ისკო ისკო იმას შეიძლება არ მასა შეუკეთებს აი ვიპი ვიგა ეს როგორ აუ